Vengo, psihologi gahlat, Vengo. Მოგესალმებით. სინამდვილეში TikTok-ი არის ერთ-ერთი პლატფორმა, სადაც ადამიანებს ვისმენთ, ამასთან ერთად ვუყურებთ და ჩვენც გვაქვს უნარი რომ ჩავერთოთ და თქვა შევქნათ პროდუქტი, რომელსაც დაინახავენ სხვა ადამიანები. აქ მე ვისმენდი პრინციპში და ამ პროცესს პანდემიამ დიდწილად შეუწყო ხელი და ძალიან დიდი დამსახურებაა ისიც ფსიქოლოგიურად რომ ადამიანებს დაეხმარა გადაეტანათ ეს რთული პერიოდი. თუმცა რა თქმა უნდა, ნეგატიური მხარეც ბევრი ამ ყველაფერში და პოზიტიური მხარეც. ეხლა რომ ავხსნათ ხო აი რა პროცესია, როდესაც მე როგორც მაგალითად მომხმარებელი და არა კრეატორი, კონტენტ კრეატორი როგორც ცნობილია, შევდივარ TikTok-ზე ხო? ვუყურებ ვიდეოებს. აი კოსტა მახსენდა რომ ჭკვიანი აპლიკაცია, იმიტომ რომ ზუსტად იცის აგროვებს მონაცემს მე რა მომწონს. მე შევხედე ვიდეოს 15-30 წამი 1 წუთი. ამ დროს ორგანიზმში გამოიყოფა დოფამინი. Anu, ჩვენ სიამოვნებს ის რაც ნახეთ. Შემდეგ ავსკროლებთ, კიდე ვეძებთ ახალი სიამოვნების წყაროს და ეს პროცესი გრძელდება და გრძელდება. Ამ დროს ხდება ნერვული სისტემის გადატვირთვა. რაღაც მხრივ. Ну, პოზიტიურად ვილაპარაკებთ, რა თქმა უნდა, გისმენთ. Აუცილებლად. ერთ ჩემი ამბავი უნდა გითხრათ, ახალი დაწყებული მაქვს. სადღაც 1 საათია, უყურებ ბარ გიჟივით და მეც უნდა ჩავწერო, მე ხო დანახვისა ვარ. ვგიჟდები ამ იმაზე, რომ რაღაცა თუ კი შემიძლია. გავქანდი ეზოში და დავინახე ბოლოკია ამოსული. და ვიღებ და ვამბობ, აი ჩემი ბოლოკი ამ მევნა. კეჭერაფხალი და ყველაზე კარგი იყო, დამცინეს რა კეჭერაფხალი ისეთი რაღაცა სასწაული უნდა და რომ ხალხს დაინტერესოს და მე რა მოხდა იცით ხათაშორის დევს ჩემი ვიდეო პირდაპირ ეთერში გავდივარ და დავაჭირე და ვერ ხვდები რომ უყურებ, ვერ ხვდები ხო და ესე შვები. ესე? აა, იწერს. მე შემეში და უცბად გავდიშე. ეთერში ვარ. სადა ვარ? ეთერში ვარ. ვაიმე, რამდენი გულები წამოვიდა, რა კარგია. დგ ბევრი გულები. 400,000 ესეთი ვიდეოები მოსწონს ხალხს და რა რა მოწონს თავს ვარ ესეთი ვიდეოები მოსწონს ხალხს არა მართლა გეუბნები ანუ ეს დაიდო თქვენი საუნდით